Minareos Machis Samosamos Tsuti Angarishia Oris Epi Maxasi Sasagero Pu Es Saizebes Opinaluri Shevda Basurdeba Pred Reglamentis Tanakma Daimishneba Ori Damadebiti Tsutme Tsutiani Daimi Pu Akatsu Ergamovindeba Gamarjebuli Daimishneba 11 Metrianebis Seria Ай, мкини си камде, но ми ходят ръча, ходят. Мара, ако ръча ходят, така ти лиши чади. Ти се чади, джуби. И ки твърга ходят, така ти ли си ходят, ако хари. А, бауши там играм на гахуи. Ако ръча, ако мова да ходят сад.
გურადება ცვლილება არაგვის შემადგენლობაში. თამაშიდან გასულ ზურაბ აბესაძის ნაცვლად ნომერი 11 მოედანზე შემოვიდა პეტრე რაგაზაშვილი ნომერი 10. Thank you.
ჯი. ყვითელი ბარათი მიიღო ირაკლი ქარდავამ ნომერი 8 მარს დავსი. შემადგენლობაში თამაშიდან რასულ ლაშაჩუხუას ნაცვლად ნომერი 17 მოედანზე შემოვიდა მიხეილ ლომსაძე ნომერი 6. Goalie!
თბილისის ფეხბურთის ფედერაცია, მადლობას უხდის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას და მის პრეზიდენტს ბატონ ზვია ციჩინავას თანამშრომლობისა და თანადგომისათვის. მიმდინარეობს შეხვედრის 93 წუთი, ანგარიშია 2-2 და აქვე შეგახსენებთ, რომ მატჩის ფრედ დამთავრების შემთხვევაში დაინიშნება 2 დამატებითი 15 წუთიანი ტაიმი, თუ აქაც ვერ გამოვლინდება გამარჯვებული, დაინიშნება 11 მეტრიანების სერია. ნაცვლად ნომერი 14 მოერანტე შემოვიდა ვაჟა გავისტირია ნომერი 2. ახო რა. მიმდინარეობს შეხვედრის 88 წუთი, შეგახსენებთ, ანგარიშია 2-2. აი ეს ძირი დაყარის
მაგრამ ეთიკი ტიპი.